Am 4 situații, ხელისუფლების საარჩევნო და ევრო რეკომენდაციების შესრულების რეალური დღისასრიგი ყველაზე კარგად ჩანს. Არჩილ თალაკვაძე ფაქტობრივად ამბობს, რომ დეპოლარიზაცია მათი მიზანი არაა და უფრო მეტიც, ეს ერთადერთი და მრავალჯერ გამოყენებული იარაღია, რომელსაც კიდევ ერთხელ 2024 წლის არჩევნებშიც გამოიყენებენ. Ამ ტერმინით უნდა შეფუთონ პოლიტიკური კონკურენცია და ეს არის ის საკითხი, სადაც ჩვენ არ დაუშვებთ, რომ ამ ტერმინით საზოგადოება რაღაც შეთომაში შეიყვანოს ვინმე. Რეკომენდაცია არნიშნავს აბსოლუტურ ჭეშმარიტებას. Რეკომენდაცია არის რჩევა და კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ საქართველოში არსებობს პოლიტიკური კონკურენცია, ანუ კონკურენცია პოლიტიკურ პარტიებს შორის და არსებობენ დემოკრატიები, სადაც არსებობს კიდევ უფრო მწვავე პოლიტიკური კონკურენცია ვიდრე საქართველოში. Ზიზღი აგრესია ოპონენტებზე თავდასხმა ხელისუფლების საარჩევნო სტრატეგია სულ უფრო ცხადი ხდება. Ოლიგარქის მიზანში განსაკუთრებით ის პოლიტიკური ჯგუფები არიან, რომლებიც სიღარიბესა და უმუშევრობაზე საუბრობენ. Მათ შორის არის ლელო პარტია 1000-ლარიანი პენსიის დაპირებით. Მართულ გუნდს წყობიდან ეს პოლიტიკური კალენდარიც გამოყავს. ლელო ივანიშვილს მოსკოვში გამგზავრების თვეებს უთვლის. Რაც ეხება მამუკა ხაზარაძეს, ეს ადამიანი ცხოვრობს ბაბლში, სადაც მისი მუსტანგი დამწვარი კი არ არის, ცეცხლოვანი და ყველაფერი მარტივად არის, ძველი დამწვარი მანქანა ყავს და ზაფხულში ეყოლება ისევ ძველი დამწვარი მანქანა, შეიძლება უკვე გარემონტი. Აბა დააკვირდით ერთმანეთთან, დღეს აგინებენ, ხვალ ერთად არის სალომე სამადაშვილისის ჩამიგდეს გუში, გაუგებარი იყო, რას ამბობს ხაზარაძესე. Როგორ ექცევა, რა სიტყვით მოხსენიებს და a few minutes later და რო არის ვიდეო, ნახე ჩაგიდებ თუ გინდა და იხალისებ და მე მადლობელს უხდია რომ ერთმანეთს ვაძლიერებთ. Რატომ ეშინია ხელისუფლებას ხაზარაძე ჯაფარიძის პარტიის? ლელოში ამბობენ რომ მიზეზი მზარდი რეიტინგია. Მე უფრო მეტს ველოდები სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ სამწუხაროდ ამ ხალხმა აჩვენა რომ ეთიკური ან მორალური ან პოლიტიკურად კორექტული ზღვარი მათ არ გააჩნიათ. ველო რეალურად სთავაზობს საქართველოს მოქალაქეებს ალტერნატივას არსებული და წინა ხელისუფლებებიდან და საქართველოს მოქალაქეები სწორედ ამას ითხოვენ და ამას ელიან, გვინდა რომ ამ ქვეყანას ჰქონდეს მომავალი და ეს მომავალი იყოს საქართველოს მოქალაქეებისთვის კარგი მომავალი და არა ოკუპანტის სახელმწიფოსთვის. Როგორც მას წარმოუდგენია საქართველოს გართობის და კეიფის ერთ დიდ საქეიფო რესტორნად, რომელსაც არც ღირსება და არც სუვერენიტეტი არ ექნება. მართული პარტიის დღისასრიგით თამაშს არაპირებს გამარჯვების კოალიცია. გიორგი ვაშაძე დღეს სამთავრობო პროპაგანდისტული მედიის დაფუძნებელს გამოეხმაურა. Სანამ არსებობს მიხეილ სააკაშვილი და მისი პარტია და ვაშაძეები და ესენი, პოლარიზაცია იქნება. ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს დაპატიჟებ თუ არა პირდაპირ ეთერში? მე იმედის დირექტორი არ ვარ, მე ვარ იმედის ფლობელი. ამოყა ხაზარაძე, გიორგი ვაშაძე, სხვა პოლიტიკური პარტიების ლიდერები. გიორგი ვაშაძე ფეხსაც შემოვიდა, გიორგი ვაშაძე იყო, მაგის გამო დავკარგე ყველაფერი. გამოხდა ესა იმედის მფლობელი რუხაძე და თავს დაესხა ყველას და განსაკუთრებით გამომყომე. რატო? იმიტომ რომ დიახ ვამბობ რომ რუხაძე არის თაღლითი, რომელიც ძარცვავს ლიბერტი ბანკის პენსიონერებს. და ამ თაღლითებს არ ექნებათ არც ერთ შემთხვევაში პენსიონერების ძარცვის უფლება. Აღარ იქნება ისე რომ დიდარი უფრო გამდიდდეს ამ ქვეყანაში და ღარიბი უფრო გაღარიბდეს. დღეს ხო ეს მოიტანა ივანიშვილმა, ელიტა ზემდიდარი, ხალხი ღარიბი, რეალობას მოწყვეტილი და აცდენილები. აი ეს არის ივანიშვილი და მისი პარტია. ოპოზიციისთვის საკუთარი დღისასრიგის შექმნის აუცილებლობაზე ლაპარაკობენ ანალიტიკოსები. გია ხუხაშვილი ამბობს, რომ ხელისუფლების ამოცანაა ყველა ოპონენტის სტიგმატიზაცია, რასაც პარტიებმა რამდენიმე დამოუკიდებელი ცენტრის შექმნით უნდა უპასუხონ. როდესაც ორი მიზიდულობის ცენტრი არსებობს, ხო, დიდი მასის მატარებელი, ხო, პატარა სხეულები, ციური სხეულები არერთის ორბიტაზე ფლობენ ან მეორის, ანუ თავისუფლად გადაადგილება უჭირთ, ხო? მაგრამ ნუ ახლა პოლიტიკაში ადვილი არაფერი არ უნდა მოახერხონ და უნდა მოახერხონ როგორ ხალხს უნდა ელაპარაკონ. ხალხში უნდა გავიდნენ და ახლა ამ პატარა პარტიებს კიდე ნუ ერთხელ რესურსიც არ აქვს და მაინცდამაინც ცოტა არ იყოს ეზარებად კიდევაც. ახლა გაიხა სოფელი არ ახლა და იქ ვიღაც ელაპარაკე, ჯობია ტელევიზორში დავჯდე, ჩემი სიბზნეები დავაფრქვიო და გონიათ რომ ამი დისტრიბუცია ხდება. სინამდვილეში ტელეეთერით გახმოვანებული გზავნილები, თუნდაც იდეალური, ხო, მიდის ამომრჩევლის 5%-ამდე, მეტამდე არ მიდის. ამას სისტემური მუშაობა ჭირდება, ინტერაქტივი ჭირდება ამომრჩევლთან.
ამაც ვერ ახერხებენ და ქოჩებს და ნაცებსაც ეს უნდათ და ისინი ამით სარგებლობენ. ჯერჯერობით ეს სიტუაციაა, რომელიც შეიძლება შეიცვალოს, რა თქმა უნდა. დრო კიდე არის. Არჩევნებამდე 8 თვით ადრე თითქმის ყველა ოპოზიციურ პარტიაში აღიარებენ, რომ კრიტიკული ამომრჩევლის ხმების მობილიზებისთვის გამსხვილება აუცილებელია. Თუმცა კონკრეტული ნაბიჯები ჯერ არ ჩანს. Სავარაუდოდ ამ მიმართულებით სიახლეს გაზაფხულიდან უნდა ველოდოთ.